ხანდახან ძალიან სასაცილო ვარ, როდესაც ესეთი ლამაზი კაბებით დავდივარ ხოლმე ობიექტებზე, რომელიც თითქმის მწვანე კარკასის მდგომარეობით არის. დღეს კი მინდა წარმოგიდგინოთ სუპერ ადგილზე უძრავი ქონება, რომელიც არის 163 კვადრატული მეტრი და მდებარეობს ვაკის შუაგულში, მრგვალ ბაღთან ძალიან ახლოს შროშის ქუჩაზე. მე ეხლა კი ვივლი ობიექტზე, მაგრამ თქვენ მინდა რომ კარგად დააკვირდეთ რენდერებს. მოიცავს სამ საძინებელს, ორ სველ წერტილს. აქეთ გვაქვს სამზარეულოს ნაწილი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა. აქ იქნება დიდი სრული სამზარეულო, აქეთ კი სასადილო მაგიდა. ძირითადი სამუშაოები ყველაფერი არის გაკეთებული, მათ შორის ხედავთ კიდეც, რომ არის გათბობა გაგრილების სისტემა, კერამოგრანიტის ფილები და ასევე ორი სველი წერტილი არის მზადყოფნაში. ეხლა დაახლოებით მაინც რომ აგიხსნათ, ეს არის დიდი შემოსასვლელი სივრცე. პირველი საძინებელი, რომელიც ესაზღვრება აივანს. აქეთ მეორე სველი წერტილი, სადაც უკვე ფილები არის გაკეთებული. მეორე საძინებელი, ხოლო აქეთ უკვე მესამე დიდი საძინებელი. მე მინდა გავიდე აივანზე და ამ აივანზეც ძალიან საინტერესო ვერსია გვაქვს. ვიმყოფებით მეშვიდე სართულზე. ასევე ვაკეში, რაც ყველაზე პრობლემურია ამ უძრავ ქონებას, აქვს საკუთარი პარკინგი. ეს არის აივანი. ვფიქრობთ, რომ აქეთ იქნება სრულიად ღია, ხოლო აქეთ ნაწილობრივ შეგვიძლია, რომ ვიტრაჟიც გავაკეთოთ. ამ უძრავი ქონების ღირებულება გახლავთ ერთი კვადრატული მეტრი 3000 დოლარის ექვივალენტი ლარში. შეგახსენებთ, რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ კარკასი, არამედ თითქმის ყველა ძირითადი სამუშაო არის დასრულებული. დეტალური ინფორმაციისთვის კი გელოდებით პირად შეტყობინებებში. დროებით!